საღაოშვიდობის მეგობრებო, დღეს 24 მარტია, სამშაბათი და თქვენ უყურებთ თითქმის ყოველდღე მიშამ შულდაძესთან. თურმე კარტში კაროლი გული არის ერთადერთი კაროლებს შორის, რომელსაც ულვაში არ აქვს. ხოლო ალასკა ყოფილა ერთადერთი შტატი, რომლის დასაწერადაც კლავიატურის ერთი რიგი საკმარისია. აი, ასეთ ინფორმაციასაც ვიღებთ თვით იზოლაციაში. ჰა, გადაცემას დავიწყებ განცხადებით. ლისისტვის ადმინისტრაცია გთხოვთ გამოიჩინოთ მაღალი სოციალური პასუხისგებლობა და თავი შეიკავოთ ლისისტვაზე სტუმრობისგან. წაკითხულის გააზრებაში რომ პრობლემები გვაქვს, ამაზე არაერთხელ გვითხოვს, მაგრამ თურმე მოწოდების გააზრებაშიც ჰქონია პრობლემები. ექიმების მოწოდება დარჩი სახლში, ბევრმა გაიგო როგორც წადი ლისისტვაზე. გუშინ კი რაღამ 2 მეტრიანი დისტანციის პრობლემა შეიქმნა ლისზე და ადმინისტრაციაც იძულებული გახდა ეს განცხადება გაეკეთებინა. ვინც ლისზე დადიხარ და არ ემორჩილებით რეკომენდაციებს, მინდა მოგმართოთ და ერთი იგავი გითხრათ. ძველად ცხოვრობდა მეფე, რომელსაც 30 შვილი ჰყავდა. ერთ დღესაც, როდესაც იგრძნო სიკვდილის მოახლოება, უხმო შვილებს და სთხოვა 30 ის არის მომიტანეთო. შეკრა ისინი ერთ კონად და გადატეხა და აპირა, მაგრამ ვერ გადატეხა. შემდეგ თითო-თითოცსა და ისრების გატეხა და ადვილად შეძლო ეს. ამის შემდეგ კი შვილებს უთხრა: თუ ერთად იქნებით, ტერი ისევე ვერ გაგტეხთ, როგორც მე ვერ გავტეხე შეკრული ისრების კონა. თუ დაშორდებით ერთმანეთს, ცალ-ცალკე ტერი ადვილად დაგლეწავთო. შვილებმა დაუჯერეს მამას და სულ ერთად იყვნენ. მტერმა მათ მართლაც ვერაფერი დააკლო, თუმცა კორონავირუსმა სახე გააძრო ყველას. ამიტომ მეგობრებო, სანამ ეს ამბები გადაივლის, დარჩით სახლში და მერე ისევ ერთობაში იქნება ძალა. გავაგრძელოთ რეკომენდაციის შესრულების აუცილებლობაზე საუბარი. ზუგდიდიდან ასეთი ამბავი მოვიდა: ზუგდიდში ქელეხებზე მოქალაქე და დისტანციას ადგილობრივი ხელისუფლება გააკონტროლებს. ანუ ხელისუფლება იმდენად შეგუებულია ფაქტს, რომ ხალხი ქელეხებში ყველა ვარიანტში ივლის. აგზავნის იდეას არც კი განიხილავენ და იქნებ დისტანცია მაინც გავაკონტროლოთო. ხალხო, დარჩით სახლში რა დროს ქელეხებია? ქელეხში თუ არ წახვალთ, მაქსიმუმ რამდენიმე მეზობელმა თქვას რამე ცუდი თქვენზე. და თუ წახვალთ, შეიძლება თელმა ქვეყანამ გაგლანძღოთ. დამიჯერეთ, ამ ქვეყნის მოსახლეობის საკმაოდ მოზრდილ ნაწილს ადამიანის ერთი კარგად გამოლანძღვის შესაძლებლობის ხელიდან გაშვება არ უყვარს. კარგად აწონ დაწონეთ, მათემატიკურად მიუდექით ლანძღვასაც. და რადგან მათემატიკა ვახსენეთ, აქვე გეტყვით, რომ 30 მარტიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში სკოლის მოსწავლეებისთვის გაკვეთილების ტრანსლირება დაიწყება. ბავშვებო, თუ მეცადინეობა ყველაზე საშინელება გგონიათ, ცდებოდით. ახლა უკვე საზმაუწყებელის ყურებაც მოგიწევთ. ახლა კი გაჩვენებთ ფოტოს, სადაც ჩანს, როგორ იცავს 8 ადამიანი ქუჩის ბირჟაზე 2 მეტრიან სოციალურ დისტანციას. ეს ფოტო გადაღებულია საქართველოში, კერძოდ კი რუსთავში. და ალბათ საქართველოს ევროატლანტიკური სწრაფვის გამოხატულებად უნდა აღვიქვათ ბირჟაზე ზუსტად ისე განლაგებული ბირჟავიკები, როგორც ვარსკვლავები ევროკავშირის დროშაზე. ახლა კი რუბრიკა ისადა ბიძინასადა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ და მგოსანმა არჩილ თალაკვაძემ განაცხადა: ვისაც აინტერესებს სად არის ბიძინა ივანიშვილი, ირგული მიმოიხედონ. ივანიშვილი ყოველ დღე ხარჯავს ყურადღებას, რომ ქვეყანამ ნაკლები ზიანი მიიღოს. არჩილ, მილიარდერი რომ ყოველდღიურად ყურადღებას ხარჯავს, აი ამას სიკეთედ როგორ გვასაღებთ? თუმცა რაღაც პონჩი მართალია, არჩილი, ხალხმაც მაგ ყურადღების გამო აირჩია ბიძინა. მახსოვს ამბობდნენ, მაგ კაცს უკვე იმდენი ყურადღება აქვს, რომ ყურადღების საშოვნელად კი არ მოდის პოლიტიკაშიო. ახლა თავის ყურადღებას ჩვენ დაგვახარჯავს და მთელი ერი ყურადღებიანი გავხდებითო. თითო სოფელსაც 5 მილიონ ყურადღებას, ხალხს კი უფასო ყურადღებას დაგვპირდა. ყურადღება იგებს არჩევნებს. ზოგადად კი თალაკვაძის ეს გამოთქმა ყურადღებას ხარჯავს ახალი სიტყვა ქართულ ლიქვნაში.
იმდენად ოსტატურად შეეტანა არჩილი ბიძინას, რომ მისი ყურადღება ვალუტად აქცია. ანუ ყურადღებას ხარჯავს ქეშივით. ვალუტა ვახსენეთ და ლარის კურსი ისე დღეშია ამიერიდან ლარზე ან კარგი უნდა ვთქვათ ან არაფერი. ხო და მოდი კარგი ვთქვათ. 1995 წელს ლარი რომ დაიბადა, უმნიშვნელოვანესი მოვლენა იყო ქართული ეკონომიკისთვის. რეალურად აქედან დაიწყო გაპარტახების დასრულება. ხო და დღეიდან 2 წელიც რო გავაძლებინოთ ლარს, მე კლუბ 27-ში მოხვდება ჯიმ მორისონთან, ჯენის ჯოპლინთან და نيكოლოს ბარათაშვილთან ერთად რთული ბიოგრაფიის თარებში. ახლა კი კარგი ამბებიც. მომდევნო ორ კვირაში საქართველოს მოქალაქეებს ბერლინიდან, ათენიდან და კიდევ 4 ქალაქიდან დააბრუნებენ საქართველოში. შავი იუმორისა და სტატისტიკის მოყვარულებს გეტყვით, რომ სოფლიოში პანდემიის პირობებში ჯერჯერობით მხოლოდ საქართველოს მოსახლეობა იზრდება. საქართველოში კორონავირუსისგან უკვე 9 ადამიანი განიკურნა. გილოცავთ ყველას და განსაკუთრებით 9-ს. ოღონ ძალიან გთხოვთ ამ ამბის აღსანიშნად არ შეიკრიბოთ არსად. ბულგარეთი, ჩეხეთის რესპუბლიკა, შვედეთი, ლიეტუვა, ლატვია, ესტონეთი, ფინეთი, ნორვეგია, რუმინეთი, კანადა, პოლონეთი, უკრაინა, ირლანდია, გაერთიანებული სამეფო და ამერიკის შეერთებული შტატები ოკუპირებულ აფხაზეთში ჩატარებულ საპრეზიდენტო არჩევნებს არ აღიარებს. ვიცი გერჩი უნდა გვეთქვა ამ ქვეყნებმა კორონავირუსი დაამარცხესო, მაგრამ ესეც არანაკლებ კარგი ამბავია. მადლობა და ყოჩახთ 15-ვე ქვეყანას, რომ ამ კორონავირუსის გამო თქვენი გაგჭირვებიათ, მაგრამ ჩვენთვის მაინც ახერხებთ ყურადღების მოქცევას. მონოლოგს კი დავასრულებ რუბრიკით ჩვენი მოგონილი ჭორები. ზოგადად პანდემია საუკეთესო პერიოდია ჭორებისთვის. ადამიანები ადვილად ვიჯერებთ ყველაფერს, სადაც ის დავიჯერეთ, რომ ნიორი კორონას ამარცხებს. მაქვს ამბიცია, რომ ჩემი მოგონილი ჭორებიც დაიმკვიდრებს ადგილს. აქვე შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი დამთხევა იქნება შემთხვევითი, ისევე როგორც შემთხვევითი იყო გუშინდელი ჩემი ხუმრობა ბიძინას ხეებზე. და დღეს გავიგეთ, რომ მართლა გადააქვს ხეები. ჩვენ რატომღაც სასაცილოდ მივიჩნიეთ, რომ ბიძინას საგანგებო მდგომარეობაშიც მიაქვს ხეები. თუმცა, როგორც ჩანს, ბიძინას ჩვენ ხუმრობებზე არ ეცინება. ამიტომ ვისაც გეცინებათ სპეციალურად თქვენთვის და ბიძინას ჯინაზე რუბრიკა ჩვენი მოგონილი ჭორები და ამ ფრაზის თქმა რომ არ დაგვაუწყდეს, უკვე ჩვენი ადვოკატების გვაფრთხილებენ, რომ ნებისმიერი დამთხევა იქნება შემთხვევითი. თურმე ბიძინამ თვითიზოლაციის პონჩი სოლოვაკის რეზიდენციას შუშის კიდევ ერთი ფენა შემოავლო. თურმე ბიძინა ევროპარლამენტარების ძველ წერილებს ახლა ჩაუჯდა და მაგიტო არ ჩანს. ჩაითრია კითხვამ. თურმე უკვე შეიქმნა სპეციალური კონვერტორი, რომელსაც ბიძინას დახარჯული ყურადღება დოლარში გადაყავს. თურმე არჩილ თალაკვაძე მუშაობს ლექსზე, რომელიც კორონას დაამარცხებს. თურმე თალაკვაძეში არის დემონი და ლადო კახაძე უფრო ანგელოზია. თურმე დღეს ისხე წყალწმინდაში ნაცებს გადახონდათ ხალხს ბიძინაზე რომ გონებოდა. თურმე ბიძინა თვითიზოლაციაში საკუთარ სახლში მოგზაურობს. თურმე მამუკა ბახტაძეს ახლას წერენ ძველი კოლეგები, შენ გეცოდინება თვითიზოლაციისას დრო როგორ გავიყვანოთო და მამუკა სინავს. თურმე ირაკლი კობახიძე მარტო რომ რჩება ბიძინასაც ნაცს ეძახის, ამიტომ არასოდეს ტოვებენ მარტო. თურმე მალდინის დაინფიცირების შემდეგ ბიძინა კალაძის ზარებსაც არ პასუხობს. თურმე ნინო წილოსანს მამამ 100,000 ლარის პირბადეები და თხევადი საპონი აჩუქა. ეს ამბები რომ ჩაივლის, თურმე ტიკარაძე კულტურის მინისტრად გადაყავთ. თურმე რუსეთში კორონავირუსის ნამდვილი სტატისტიკა ნინო ბურჯანაძემაც იცის, მაგრამ ესეც მალავს. თურმე ბიძინა იმიტომ არ ჩანს, რომ გახარია მაუკრძალა. თურმე ბიძინას ყველგან ერთნაირი ეზო აქვს და პირველ დღეებში ვერ ხვდებოდა საჩარჩა. თურმე წელს ბიძინა ივანიშვილი შავი დღისთვის გადანახულ მილიარდსაც მოაკლებს ცოტას. თურმე ემზარკვისიანმა კორონას შემდეგ მადლობა ებოლასაც გადაუხადა. თურმე დათო გომართელი იტალიაში საქართველოს საელჩოს თხოვს, რომ ინდოეთში გადაიყვანონ. თურმე გუშინ ქუთაისში 11 კაციანი შეხლა შემოხლიდან პოლიციამ ერთი კაცი განარიდა. ამით დღევანდელი მონოლოგი დასრულებულია, მეგობრებო, დავრუნდებით რეკლამის შემდეგ სტუმართან ერთად და დღეს ჩვენი დისტანციური სტუმარი იქნება მუსიკოსი სტეფანე.
ჰა. ბრუნდებით რეკლამის შემდეგ, მეგობრებო, და თითქმის ინტერვიუ უნდა ავიღოთ, თითქმის ინტერვიუ, ისედაც ასე ერქვა ამ რუბრიკას, მაგრამ ამ თვითიზოლაციების ტალღა მართლა თითქმისზე გადაგვიყვანა. სტეფანე მღებრიშვილი არის ჩვენი სტუმარი. საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა, სტოპა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა. როგორ ხარ მხნედ? კი, ვარ და უძლებ ჯერჯერობით. უძლებ. მე რამდენი დღეა? ჩემთვის ძალიან დიდი დღეა, ბევრი დღეა, იმიტომ რომ მე რო გავიკე პირველი შემთხვევა, როგორც დაფიქსირდა. ხო. მივხვდი რომ არ უნდა ვდიოთ და ვითვალოთ რიცხვები, იმიტომ რომ დაახლოებით იქამდე მაინტერესებდა ეს ამ ვირუსის შესახებ და მივხვდი რომ აი ეს სიმპტომები და სწრაფად ავრცელებდნენ და იმდენი იყო იმ მომენტში ჩამოსული და რაღაცა რომ აი პრინციპში აი ხა უკვე ნელ-ნელა აი ამას ხვდებით რომ რაოდენობა იმატებს და იმატებს და მე პირველივე იმიდან იმიტომ რომ სხვათაშორის უფრო იმ იმაზე მეტად მეშინია სხვას გადავდო თქვენ წარმოიდგინეთ ვიდრე მე დამეწოს არ ვიცი რატო მაგრამ ნუ აი ესე ვიცავთავს რა ეს პერიოდი რა რამდენ კაციან იზოლაციაში ხარ 4 ანუ ხო 4 ვართ კი ბატონო და როგორ ანუ ის არის ჯოკერს თამაშობ თუ როგორ ერთობით რა რა უკეთო ადამიანს გამიმართლა რომ დიდი სახლი მაქვს და განმარტოების საშუალება არსებობს და სულ ფიქრობ იმ ადამიანებზე სხვათაშორის ვისაც ამის საშუალება არ აქვს ანუ რა დონემდე ფსიქოლოგიურად მომზადებულები უნდა იყვნენ, ანუ არის თქვა 200-იან ბინაში, 4-ზე მეტი. აქ უბრალოდ ეს გამიმართლება მშობლებისგან რომ ოთხსართულიანი დიდი სახლი მაქვს საკუთარი და ძალიან ბევრი ადგილია იმისთვის რომ ანუ თქვა რაღაცნაირად იზოლაციაში მოექცე თუ მაგალითად არ გინდა მაინც და მაინც კონტაქტი. თუმცა ხა ბავშვთან ერთად ვარ და ანუ ბავშვთან ისეც მინდოდა ბევრი დროის გატარება და რაღაც მომენტებში გადაკვეთები გვაქვს. ეხა ბავშვებზე ნერვიულობთ ყველა ალბათ მშობლები რომ ძალიან არიან შევარდნილები ინტერნეტში და iPad-ით ერთმანეთს ესე დისტანციურად თელი დღე ართობენ, ასე ვთქვათ. ეხა დაიწყოთ ეს ონლაინ გაკვეთილები და ნახოთ რა იქნება. ვეგუებით ახალ რეალობას. ეს გარდა ხო, დაამთავრე და მერე. მაგარი სტატუსი ქონდა, რამე ფანტასტიკა ფილმი მირჩიეთ, მეგობრებთან რომ დადიან სტუმრად ერთობიან, ეხუტებიან. ეგეთ ფილმი ფანტასტიკის ჟანრიდან. აი რაღაც ახალი ფილმის გმირები ვართ და აი რაღაც. ხო, მართლა ყველაფერი ის ახდა რა, რაც კინოებში გვინახავს, მართლა ვერ წარმოვიდგენდი ესეთ მდგომარეობაში თუ მივიდოდით მთელი ქვეყანა. მაგრამ ნუ რას ვიზავთ, აქ ვარ და ეხლა აქედან უნდა გამოვიდეთ ღირსეულად. ბავშვები როგორ აღიქვამენ სოპა ამ თვითიზოლაციას, იმიტომ რომ მე არ ვიცი, ეხა მინდა რომ გავიხსენო, ჩემ ბავშვობაში რომ ეს მომხდარიყო, მე როგორ აღიქვალდი და ალბათ სტრესი იქნებოდა ერთის მხრივ, გარეთ არ გასვლა, მაგრამ მეორეს მხრივ მთელი ოჯახი ერთად ვინც გენატრება, ხო იცი, ბავშვებს უყვართ მშობლებთან ერთად დროის გატარება და რაღაც პერიოდი მაინც სასიამოვნო იქნებოდა ალბათ ბავშვებისთვის. იცი რა არის, ალბათ ეხა ამ შემთხვევაშიც გამიმართლა რომ ანუ პატარაც რო ვიყავი, დიდი კრიზისი არ მქონდა მშობლებთან ურთიერთობის და ამ შემთხვევაშიც მაგალითად ჩემ შვილსაც არ ქონია არასდროს დეფიციტი, აი მართლა გეუბნები, იმიტომ რომ აი მე ვიცი ეს ფსიქოლოგებისგან და ყოველთვის მაგალითად აი ჩემი საქმეზე დი მაგალითად ჩემი შვილი მყავი ყოველთვის იმრო მე ხა ვფიქრობდი იმ ეგოიზმით რომ დაუთმო ჩემ კარიერას ჩემ განვითარებას იმდენი დრო რომ შვილითვის არ მყოფნიდე საერთოდ რომ გაიზრდებოდა მე წოდა რომ იქნებ როცა მჭირდებოდი მაშინ მინდოდა რომ ყოფილიყო ამიტომ მე ყოველ დღე ასე ვთქვათ გრაფიკში აი არ ყოფილა რა არის რომ აი როგორც სადაც ადვარგარ წელწადში ორჯერ და სამჯერ რომ მივდივარ კი 5 დღე და 7 დღე ვთქვათ მაგრამ არასოდეს არ მაქვს ამის პრობლემა, ამიტომ ეხლა ამან არაფერი არ შეცვალა მართლა ჩემი და ჩემი შვილის ურთიერთობაში და თვითონ იმას რაც ეხება რას ელაპარაკები და რას არა, მსოფლიო ფსიქოლოგები ხო გვირჩევენ აუცილებლად რომ არც გავაბუქოთ და დავაშინოთ ბავშვები და სინამდვილეში სიმართლე ყველა ვარიანტში უნდა უთხრათ და სიმართლე იცის, იმიტომ რომ თქვათ არ მოდუნდეს იგივე ამ ხელების დაბანის მხრივ, ანუ არ დააიგნოროს, ასე ვთქვათ, რაღაც ისოდეს რომ საქმე სერიოზულად არის.
რა თქმა უნდა ძალიან კარგად გააზრებული აქვს ეს და თვითონ სხვათაშორის ორ დღეში შეწყდა სკოლა პირველი შემთხვევის შემდეგ და ძალიან მაგარია რომ ესეთი სწრაფი რეაქცია ჰქონდათ მაინც მე არ გავუშვი შემდეგ დღეს სკოლაში და თან არ ვიცოდი რა სტატისტიკა ბავშვებზე როგორ მოქმედებს დიდებს იმიტომ რომ დღემდე არაფერი არ ვიცით ამ შესახებ და მაშინ მომეწეს არ ვიცოდით და იმის მერე გამოკეტილია ერთ-ერთი ის ქშველის რომ მართლა დიდი სახლია მაგრამ ნუ ინტერნეტით იმით და სხვათაშორის ფსიქოლოგიურად კიდე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ღმერთმა დაიფაროს რომ თქვა მოხდეს აქაც ეპიდემიის აფეთქება თქვა მერე უცებ ზღაპრიდან ეს ბავშვები პანჯარში გაიხედებიან და საოცარი სურათი შეიძლება დახვდეთ ანუ ამის პრევენციის მიზნითაც აუცილებელია შვილებს გუთხრათ სიმართლე გაბუქების გარეშეც და იმის გარეშეც რომ თლათ ზღაპარში ხა ჩემ 12 წლისაა და ნუ ისმის რა ალბათ 4 წლის ბავშვს სხვანაირად უნდა დაეხმაროს. სოპა ამ იზოლაციის პირობებში რაღაცას ცდილობს რომ გააკეთოს შემოქმედებითი თვალსაზრისითაც და შენ როგორ ხარ ამ ხრივ მაინსპირირებელია ეს თუ უფრო ხელისშემშლელია თუ როგორ? არა, ხელისშემშლელი არის ნამდვილად 100%-ით, არანაირი ინსპირაცია არ მოსდევს, იმიტომ რომ ისი როგორ არის, ჩვენ ვართ ეხა მოლოდინის რეჟიმში. ატრა, ანუ ღმერთმა და არც ცუდია და არც კარგია და არც გაუგებარია და აი როცა არ ვიცით ეს პერიოდში, მე არ მგონია შეიძლება არსებობენ ადამიანები, ვისაც აი შუა გაჭედილობა ინსპირაცია. მე მაგალითად ესეთ მომენტში ინსპირაცია არ მაქვს. უფრო ძირითადად სიმართლე გითხრათ, ანუ ვცდილობ მაგალითად აი თქვა ფილმებს უყურო და აი რაც ტვინიდან არ დაწვირთავს ტვინს, იმიტომ რომ ისედაც თქვა ორჯერ სამჯერ საინფორმაციოს ისედაც უყურებ, შენ მოგებს უყურებ ხო? ვიცინი ყოველთვის. და რა ვიცი, მეც უსმენ ხოლმე შენს მუსიკას. მადლობა დიდი, ხო და მუსიკისთვის ჯერჯერობით ვერ რაღაც იდეები მომივიდა თავში, მაგრამ ესე იდეების დონეზე ფოლდერებად თავში შევალაგე, მაგრამ აი რაღაც გუში მაგალითად რაღაცას ვიცინოდით და რაღაცას მაიმუნობდით, მაგრამ ესე რომ რაღაც ღირებული მომენტი იყო იმისთვის, ჩემთვის არ არის ეგ. ლაივი არამე ეგეთი ლაივი. გვაჯის მივწერე გუშინ გამომიქვეყნა ინბოქსში. ხო, ნახევე ეგ. ხო და ის არა ქვია, ესე იგი გვაჯი ხო ცალკე მაბავს. ვის არა ქვია, ჩემი ბენდის ბიჭები ცალკე მაბავენ, ოღონდ რა შესაძაკმე ეგენი ყველანი არის სხვადასხვა კლასტერები, გესმის შეიძლება. ერთი მსოფლიო იმ ტურში იყო, მეორე იმ ტურში, ჩემს ახოთ და მაგარი ტიპები უკრავენ, ძალიან სასწაული მუსიკოსები. ამიტომ ეს სასწაული მუსიკოსები ყველა სხვადასხვა დარბაზებში ატარებდა კონცერტებს და იმას თუ კლასტერში ჩავეკეტე მე და მერე მოვედი და ჩემებს გადავდი, აი არ ვიცი, ღირს თუ ანუ განავარ ესეთი ბენდი რომ ყველა თავის ადგილას ისხლეს და თავთავში ადგილიდან უბრუნა ეგ თუ არის შეიძლება. ეგ მითხრა რომ ისაო რა ქვია, ეკიპირებიან იმას გამოგიძახებო და დეზინფექციას გაკეთო. კი ბატონო, ბევრი ადამიანი უყურებსო, მაგრამ ერთი პრობლემა არის მანდ რომ რადგან უკვე ჩემ ბიჭებთან ერთად ძალიან დიდი ხანია მე არ დამიკრავს ყველა ვარიანტში ხა შენ ხო ხდები იქ რამე რო აგერიოს ვინ გაიფანტებს იმას რო გადაგიულიან კატოკივით და ამიტომ კატოკივით რო არ გადაგიარონ შესაძლოა 2-3 რეპეტიცია იმიტომ რომ აგეთ პატარა ცვლილებებიც მაქვს თვითონ საჭიროა და რა ვიცი აი ამის როგორ გამოაგზელი ხო იმიტომ რომ ეგეთი ლაივი დაგრჩებაო რა და მაგას პასუხისგებლიანი ადამიანი ხარ სწორა ჯიგარი ხარ არ ვიცი მაგრამ ვიცი რა არის რომ ხები რო არ არიან იცი სულ ამახსენდება გმირთა მოედანზე რომ რიქში ჩვენ რო პატრიოსნა თუ დგავართ და მოვედა რომ ჩაეტენება პირველ და აი იგივე დამოკიდებულებაა ჩვენს მიმართ ვინც ახლა სახში ვძივართ ახლა ერთი ორჯერ მარკეტში გავდივარ ნამდვილად ახლა 10 დღის განმავლობაში ორჯერ ვიყავ და გასული და რაღაც აი ჩვენს მიმართაც ალბათ უპატივცემ ნუ ალბათ არა ინტერესებთ რა. გუშინ იყო ორი ქალბატონი რა. ეს ქალბატონი და თავიშვილი ასეთი რა, კაი ჯგუებივით აი გადაგებული რამე რო იყოს. ერთი ამას უყურეო თუ რაღაც შემოხედე და ესე იგი ეს ურიკახო საერთო აავს ეს გაიგე და ერთი ერთ რიგში ჩადგა ის შვილი ურიკით ჩემს უკან და მე იმის რიგი არაფერი არ ქონდა რომ მოდიო და ამდენ ხალხი აა რომელიც უფრო ადრე მოუწევდათ ის რო გამო ადრე და ეხა ვიფიქრე რომ აი გერმანიაში ვიმეს ეგეთი რაღაცა იმ ურიკას ხო სათითაოდ დაამხოვს ელი რიგი რა და ჯერჯერობით ნუ არ ვარ მაგრამ ცუ ვეუნები ხოლმე აი ჩემ მეგობრებს რომ აი როგორც მაგალითად ეგ ცხოველურ დონემდე არის რა ეს ცხოველი ზოგი უფრო შეგნებულია რა თქმა უნდა მაგრამ აი როგორც ცხოველები გვიყვარს ასეთი ჰუმანურები უნდა ვიყოთ და ის უნდა გვიყვარდეს და აგრესიას არ უნდა გამოვიმუშავებს ყველა ცოცხალი არცება უნდა გვიყვარდეს ხადია სიცოცხლე სასწაულია ნებისმიერ ფორმაში
კი, მათ შორის ისინიც ვინც გვაღიზიანებს ალბათ. შენ ესე იგი გადიხარ ხოლმე მარკეტში, ანუ არ მოგიმარაგებია თავიდან, პანიკური მომარაგების ის არ გქონდა ეგ ეტაპი? არა, პანიკური მომარაგების ეტაპის დროს მეგონა რომ ვირუსის ყველაზე გავრცელების მაღალი საშიშროება იქ იყო, სადაც ძალიან ბევრი იყვნენ სტადიონის შევარდნილები და ამიტომ არ გავსულ ვარ, გავიმართლა ვარ კუბინი, მე ხო ალაბაში ესე ძველ უბანში ვცხოვრობ და კუბინის მაღაზია, რომელიც აი ესე არა ფორტოჩკა თუ რა ქვია, პატარა ფანჯარაა და აი ძალიან მაგრა გვაწყურთო ფანჯრიდან, ესე იგი უტოვეთ ფულს და გაძლევენ რაც გინდა. აა ფულს არა, ერთხელ დაუტოვეთ ცოტა ბევრი ფული და გამოაქვითავს მე. ვახო ახო. ანუ შენ პირიქით ნისია გაქვს, შენ მაღაზიას აქვს პირიქით ნისია, ხო? აი თავდაპირველად ხო არა. ხო პირიქით ნისია მაქვს მე. კულინარია ხო არ დაგიწყია არამე ახლა. ი აი დავიწყე ფათაშორის ადრე, ესე იგი ამბობნე, кай ხელგან გავრისო და აი ხო მაგას ჩაუჯექი და კი ვაკეთებ ამ ჯამრთელ რაღაცებს, რომ წონა არ გაგვექცეს, ვარჯიშობდი და ნუ სახლის პირობებში 1-3 დღეა დავიწყე ვარჯიში და აი კულინარიით არასდროს ცხოვრებაში არ დავკავებულ ვარ და ეს 3 დღეა ყובה ოჯახს და ძალიან ხმაყოფილები არიან. დღეს რა გააკეთეს საჭირო? დღეს გავაკეთე ტუნას სენდვიჩისთვის, ესე იგი გავაკეთე ცალკე სალადი, რომ სენდვიჩზე უნდა დამედო და იყო ჯამრთელი რუკოლა, ავოკადო, ასეთი რაღაცები, ზეითუნის ზეთი, რაღაცები რა ჯამრთელი იყო, ყველაფერი ჩავყარე. გუში ну ай рагацებს მაიმუნობ იგონებს ანუ რაღაცებს კი ბატონო რომელიც იმაში კულინარია ეგ არის რა პრინციპში მოგონებაზია არა თან ინგრედიენტებს იმაშვები რა ჯანსაღი ინგრედიენტები იყოს და ამას არჩევ კი ბატონო შენიერი კიდევ რა ეს არის რა ქვია რამე ახალი ხო არ აღმოაჩინე ამ იზოლაციაში რა გახდა აი მე მაგალითად შევთვის მართლა შენ ამი დაიწყე რომ კიდევ კარგი დიდი სახლი მაქვს და მე მივხვდი რომ აი დიდი სახლი აუ ძალიან კარგია რა, იმიტომ რომ მე ჩემი 100 კვადრატულია, სულ ძალიან დიდი ვერ არის რა. და აი მართლა 100 კვადრატული რამე კარგია. მნიშვნელოვანი არის. ეხლა უკვე ალბათ 1-2 აი ბავშვამდე საკვარისი იყო და ბავშვის მერე აღარ ყოფნის. ნუ ზოგი არის, იცი რა, აი ხრუშო. ხო ვიცი. კი. და ხუთნი და შვიდნი არიან, რომ ცხოვრობენ და ნუ აი ერთადერთი მე როგორც ვიცი, ნუ ალბათ რაღაც ონლაინ ფსიქოლოგის ისიც უნდა არსებობდეს რა, იმიტომ რომ აი წარმოგიდგენია რამდენი ადამიანი არის, ხო, ეხა ჩვენ ხო ვიცით, რომ ზოგი ოჯახები ხსიდანულე ჩვენ ბევრი პრობლემის წინაშე დავდი. ზოგი ოჯახები არის, წარმოიდგინე, როგორც შექმნილი არის 90-იანებში, აი მაშინ ხო ვიცი, რომ იპარებოდნენ და რაღაცა და მერე უკვე ისე გადაადუღეს ერთმანეთი, რომ ერთს რო ერთ სამსახურში ეჩქარებოდა, რომ მეორე არის, ნახა ეხა რაც არ უნდა იყოს გადაობა, სიმართლეა, მეორე შეჩქარებოდა სხვა სამსახურში და ოვერ საათებს მუშაობდა, იმიტომ რომ სახში არ მისულიყო. და ეხა ყველას ამ არც სამსახური აქვს. ამ ხრუშოვკაში შეიძლება აღმოჩნდნენ ამიმაში და მე ვფიქრობ, რომ ხო რაღაც მომენტში სასაცილოა, რაღაც მომენტში სათი და ხო, ვერიცხე, მაგრამ ნუ რაც არის, ხო, ყველა ჩვენ გადაწყვეტილებაზე რა მიგვიღია წარსულში, მოკლედ დღეს ყველაფერზე ერთად პასუხი გვგებლობა დაგვეკის რა. კი, მოგვაჭა დედამიწა. დედამიწა მოგვაჭა პასუხზე და ეხლა უნდა გაუძლოთ რა, შვედებივით არ უნდა დამოკიდება. ის საოცარი დამოკიდებულება. თითქმის ბრიტა შედეც ეძახი თითქმის ბრიტანელებს თავიდან უნდათ, ხო, აი თვითგადარჩენ. ხო, ხო, ეგ საინტერესო თეორია კონდა და არ ვიცი, ცოტა საფრთხე. არ გაამართლა, ხო იცი რატო არ გაამართლა? იმიტომ რომ იმათ რომ იდეაში ეგონათ რომ 5% აქვს სიკვდილე 10 ჯერ უფრო მეტი თქვა ვიდრე ყოველის გრიპს. მე აღმოჩნდა რომ 20% ესაჭიროება ჰოსპიტალიზაცია და იმ 20%-ში უკვე ახალგაზრდებიც იყვნენ ისიც და თუ გადაიტენება ეს ჰოსპიტალები ის 20 თუ ყველამ დაიკიდა და უცებ შეიძლება ყველა ადგილი გამოდიოდა რომ იმ ახალგაზრდებსაც ვეღარ შველოდნენ და კიდე აიხიეს უკან, მაგრამ აი შედეთ ჯიჯერობით თავის აზრზე. აი თეატრები კი ჭკუაზე არ არიან, მოკლედ ერთი სიტყვით გულაობენ ბოლომდე რა. ვახ ვახ ვახ, მერთმა მშვიდობიანად გადაატანო და კარგად აუყოფოს ყველა შვედებს და ქართველებს. პირველი რას გააკეთებ ეს ამბები რო ჩაივლის, რა გენატრება? მენატრება, იცი რა, უნდა ის ვქნა, რა ქვია, ახსარება თუ რა ქვია, ამას ის რა ქვია, აი ზოგჯერ იცი ძალიან გადაღლილობდი და მეგობრები რომ მეტყვა შეთანხმება მოვიდი და რაღაცა მეზარებოდა ხოლმე ძალიან ბევრი სტუმრებით მე რომ დაყრიდნენ ამ სასმელებს და ყველაფერს და მე ხო ესე ვერ დავიძინებდი და ვერ დავიძინე და ამას მე რომ 5 საათამდე დილის და 6-ამდე რომ ვალაგებდი ეს მეზარებოდა და პირველი რასაც გავაკეთებ ძალიან დიდ ფართის რომელსაც უცხოთ მეწოდება რომ არ დამეზარება ამ ყველაფრის დაალაგება შემდეგ და
პირველი ალბათ მაგას გავაკეთებ, რომ ყოველას ჩავეხუტები გიჟივით, როგორც ადრე ბერკანის კლუბში რომ დავდიოდით და სხვა ხელოვნური მიზეზებით ვეხუტებოდით ერთმანეთს, ეხლა სავარაუდოდ ეს ბუნებრივი ენდორფინები გვექნება და რაღაცნაირად ხო, ეგ პლუსი ექნება, რომ მაგარი მონატრებული კი გვეყოლება ერთმანეთი იმ დროისთვის და რაღაცა შეიძლება მართლა კარგი დაიწყოს რა. ხო, და კიდე ინსპირაცია ეს არის, რომ ჩემადანი თხოვს სამაგიროთ, ეხა იმასაც საკუთარი სახლი აქვს და აი ამინდები ხო გამოვიდა ეხა და დისტანცია დავიცვათო და ეზოშიო შევიკრიბოთო და ნუ ბოლო-ბოლო პამპერსებით მოდითო, იმიტომ რომ ნუ ესეო დავგეთო ეზოშიო და შორიშორ უყუროთ ერთმანეთსო რა, ერთადერთი ეგ ვარიანტიც გვაქვს, რომ აი ჩემ და დღეს გაგძელდა. ანუ რაც შეიძლება მალე უნდა მორჩეს რა, არ ვიცი როგორ. ხო, არ ვიცი, რამდენ ხანში, ორ კვირაში, ორ თვეში, მაგრამ თანამ ჩვენ ახლა ვლაპარაკობდით, ნიუ-იორკი გამოცხადდა ეპიდემიის ერთ-ერთ ცენტრად კიდე. ხო, არა, ნიუ-იორკში ხო ისე სწრაფად ემატებოდა იქ ინფიცირებულების რაოდენობა, რომ ხო ტესტირებ. ხო, ხო, ხო. ნიუ-იორკსაც, ნიუ-იორკის გავამხნევოთ, რას ვიფიქრებდით, რომ აქედან გავამხნევოდით, განსაკუთრებით გავამხნევოთ ჩვენები, ვინც ქართულ ენოვნები, ვინც გვიყურებენ შესაძლოა ახლა ნიუ-იორკში, თხილად ხალხო გავფრთხილდით თავს რა. იმიტომ რომ თხილად უნდა ვიყოთ. გაზაფხული კი მოვიდა ფაქტიური, მაგრამ ნამდვილი გაზაფხულიც იმედია მოვაოდ ესმე. ძალიან დიდი მადლობა, სიოპა. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებ, მოკითხვა ყველას, ვინც იძულებული ხართ ესმეთი აქა. კი, აუცილებლად. მალე გვეზეიმოს, ყველაფერი კარგი და ყველაფრის კარგად დასრულება. წარმატებები, გამძლეობა, მხნეობა და მოკითხვა ყველას, ისთანაც კურთიერთობა. კარგად სიოპა, დიდი მადლობა. სტეფანე მღებრიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. რომელსაც ძალიან დიდი მადლობა ამ სტუმრობისთვის, გადაცემას კი მეგობრებო დავასრულებ რუბრიკით იცით თუ არა რომ ცხვირზე ხელს თუ მოიჭერთ, შესაძლებელია ერთმანეთისგან ვერ განასხვაოთ ვაშლს, ჭამ ხახვს თუ კარტოფილს. მე ჯერ არ გადამიმოწმებია, ვინმე თუ გადაამოწმებ, მოგწერეთ ჩვენს Facebook-ზე. მოკლედ, დარჩით სახში და ჩვენ გასართობს არ მოგაკლებთ, შევხვდებით ხვალ 23 საათზე ფორმულას.